გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. კენ წინაშია გადაცემა ძალა უფლება ხალხს. დღევანდელ გადაცემას წავიყვანთ მე და ბატონი ნუგზარ ბარდაველიძე, პროფესორი დოქტორი მეგახლავართ გიორგი გურჯანაძე. როგორც მოგეხსენებ, დღევანდელი გადაცემის წაყვანაში დაგვეხმარებიან ბატონი ზაზა მიქელაძე, სტუდენტი, საერთაშორისო ურთიერთობის მომავალი სპეციალისტი და თქვენთვის კარგად ნაცნობი ჩვენი მარი ბაგაური, რომელიც არაერთხელ ყოფილა ჩვენი სტუმარი და გვეხმარება წისვლაში, ასე ვთქვათ. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დავიწყოთ ალბათ ყარაბახის ირგვლივ სიტუაციის მიმოხილვით. ჩვენი წინა გადაცემა პარასკევს დამთავრდა, თუ არა ეს მოვლენები დაიწყო და დღეს ეს შეჩერებულია გარკვეულ წინათ. ჩვენი გადაცემებზე რეაგირებული. როგორც ხდება რაღაცა ხდება დაელოდნენ გადაცემის დამთავრებას და შემდეგ მოხდა. ცნობილი ფაქტია, ეს არ არის შემთხვევითი, ყველა ამ დაძაბულობის შესახებ ინფორმირებული იყო მსოფლიოში. ჩვენ წინა არაერთ გადაცემაში ველოდით სირიის მოვლენების შემდეგ რა მსგავსის შემთხვევებს უკვე პოსტსაბჭოთა სივრცეში, მაგრამ ახლა უფრო მეტად ჩვენ გვეშინოდა და ვფიქრობდით იმ თემებზე, როგორც ისე თემებზე, როგორც არის დავით ლუგანსკის ოლქი, დონეცკის ოლქი, უკრაინაში იგივე ცხინვალის რეგიონში გამწავებებს. მაგრამ ეს მომენტი, ეს 4-5 დღიანი ომი გარკვეულწილად რუსული პოლიტიკიდან ამოვარდნას უფრო გავდა, ვიდრე მის ესე იგი პოლიტიკის გაგრძელებას, როგორც ის ჩვეული, ანუ რაღაც გადახვევა მოხდა. მაგრამ ამავე დროს ძალიან სწრაფადაა ჩაცხრა ეს ნებათა ხელები. ერთ-ერთი შეიძლება არ ჩაცხრეს, შეიძლება დროებითიც იყოს. ეს ისტორიული პროცესია, როგორც ერთ აღნიშნე და 1000 წლეულს მოიცავს. ეს არ დაწყო 99-ში, ეს უბრალოდ გამოვლინდა, როდესაც 98-ში უბრალოდ სწორედ გამოვლინდა, როდესაც ავტონომიურმა ოლქმა გამოაცხადა დამოუკიდებლობა და საბჭოთა კავშირის უმაღლეს საბჭოს მიმართა, ეს უბრალოდ გამოვლინება იყო ერთ-ერთი მორიგი რიგითი და არა ისტორიული პრობლემაა. ანუ ის რაც გროვდება არწლეულების მანძილზე, მე ამოხეთქავს ხოლმე ეს. ეს არის ის კედელი, სადაც ქრისტიანული და მუსულმანური სამყარო ერთმანეთს ასკდება, ერთი მხრივ ასკდება ნაციონალური ინტერესები, სამი უდიდესი იმპერიის ინტერესები ფაქტობრივად, ასე ვთქვათ, ისტორიული იმპერიის ინტერესები და ეს არახალია ძველი. ამიტომ სულ სხვა მიდგომებია საჭირო. ეს ჩეული გაეროს რეზოლუციები, რომ იქ შეწყდეს ბრძოლა და დამთავრდეს და აბა დაიწყეს დიალოგი, ეს არ ჭრის ამ რეგიონში. აქ საჭირო არის კარდინალური გადამწყვეტი და შემოუბრუნებელი ღონისძიებების მიღება. ანუ რა გადაწყვეტილებაც იქნება მიღებული, ის უნდა იყოს ერთხელ და სამუდამო დადგენილი, ისეთი ტიპის ხაზები, გავლებული წითელი ხაზები, რომლის გადაკვეთა შემდეგ დაიჯება მწარედ. დღევანდელ პირობებში აქ ზოგიერთმა პროროსმა ძალამ დაიწყო იმაზე საუბარი, რომ ჩვენ არა გვაქვს რომელიმის განცხადების უფლება, რომ მხარს უჭერს ტერიტორიულ მთლიანობებს. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ უჭერს ტერიტორიულ მთლიანობას და აღიარებულ საზღვრებს. ეს საქართველოს ინტერესებში და პირველ რიგში ეს უნდა ვთქვათ, რომ ეს კონფლიქტი ასეთნაირად უნდა გადაწყდეს. სხვანაირად ამ კონფლიქტის გადაწყვეტას საქართველო არ მიიღებს და ჩვენთვის მიუღებელია. მაგრამ როგორი უნდა იყოს თავად ავტონომიური ოლქის მოწყობა, მისი უფლებები, ეს უკვე საერთაშორისო სამართლის ნორმებიდან გამომდინარე უნდა წარმოვიდეს და უნდა სერიოზული მოლაპარაკებების საგანი გახდეს. მაგრამ ეს საკითხი უნდა გადაწყდეს. ამ შემთხვევაში სომხი ერის ინტერესების იგნორირების უფლება არავის არ აქვს, ისე როგორც არავის არ აქვს იმის უფლება, რომ აქ რაღაც ტერიტორიული გადანაწილებები დაიწყოს ხელახლა. ანუ დაცული უნდა იყოს ეს ბალანსი. სხვა შემთხვევაში ეს არის ომი და ეს არის, ნუ ეს შეიძლება უკვე გადაეზარდოს რელიგიურ ომში. ამას იმიტომ ამბობ, პირველად არ ვამბობ, მეორე ჯერ ვიმეორებ ამას, ამას აი ამ რაკურსით, თუ დააკრუფებ. ანუ ამის ნიშნები არ შეინიშნება. შეინიშნება, რის გამო ვამბობ, ეს იყო განცხადება თუნდაც თავიდან ირანის, ეს იყო განცხადება იგივე სუნიტური სახელმწიფო, პაკისტანი უზარმაზარი ატომური ქვეყანა და საბოლოო ჯერში ეს დააგვირგვინა ამ ეგრეთ წოდებულმა კვაზი სახელმწიფომ, ბოროტების პატარა იმპერიამ, რასაც ეს ისისის რელიგიური წარმონაქმნი ქვია. და ნუ თურქეთი თავისთავად მოიაზრება, ხო, ახლა რაც არ უნდა დავმალოთ, შუბი ხალთაში არ დაემალება, თურქეთის ინტერესებიც აქ მოიაზრება. მეორე მხრივ არის, ასე ვთქვათ, ქრისტიანული სამყაროს ინტერესებიც, რომელსაც ჩვენ იგნორში ვერ გავალთ, იმიტომ რომ ეს არსებობს უზარმაზარი სომხური დიასპორა. და მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში სომხურმა დიასპორამაც კარგად იმუშავა. ჩემთვის გასაოცარი იყო მაგალითად ქერის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთს აქვს პოზიტიური როლი, რომელიც მან ერთ-ერთ გაზეთს მიცა ინტერვიუში, ძალიან გამიკვირია,
ძალიან გამიკვირდა. ეს არის აი ბოლო პერიოდის რუსეთის დიპლომატიის მიღწევა. ეს მიღწევა არის, არის ეს მე ვიგრძელოთ ამ თემაზე, ეს როგორც თემა მე ამიტომაც ვთქვი, მაგრამ აქ არის სხვა მომენტი, ბატონებო, საინტერესო სუ რამდენიმე. თუ იმე გადახედავთ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ობამას განცხადებებს რუსეთის როლზე, მათ შორის სირიაში, თქვენ ნახავთ, რომ ეს არის ძალიან ნეგატიური და ამ შემთხვევაში მე ეს მიკვირს, რა მოხდა უმაღლეს ეშელონებში, ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლეს ეშელონებში ასეთი დისპოზიცია, ასეთი განსხვავება. ანუ იგივე პუტინმაც განაცხადა ობამას მიმართ, რომ ზუსტად ძალიან კარგად დაახასიათა ამ სირიის კონფლიქტთან დაკავშირებით, ანუ კომპლიმენტებს ერთმანეთს უცვლიან. აქ კომპლიმენტებში არა, აქ არის მოქმედებებში. თუ ავიღებთ ჩვენ ბატონო ნუგზარ წერილს, რომელიც გამოქვეყნდა, რომელიც ქვეყნდებოდა უბრალოდ ამერიკის წერილებს, რომელიც ქვეყნდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების მოწინავე გაზეთებში, მათ შორის ვაშინგტონ პოსტში, აქ არის საუბარი 300,000-იან მსხვერპლზე სირიის რეგიონში და აქ შემდეგ შეფასება, როგორც პოზიტიური როლის უკვე აღარ მესმის მე. ჩვენ ვხედავთ მილიონიან, ასე ვთქვათ, ეშელონებს, რომელიც დაიძრა ევროპისაგენ და ეს შედეგები არის ზოთ ამ ტერორის. მოდი ამ ეს თემები ახლა გავავრცო და აი ასე რიგრი გობით ბატონობა თქვენ გა. აი ნუ ისე ამ კონფლიქტს მიუბრუნდები, რა თქმა უნდა, ჩვენ ამის შესახებ რაღაც მინიშნებები ქონდა ბევრად ადრე, განაცხადეთ ამ გამოსვლაში, რომ აი მოდი ესე შეხედოთ, რა იწვევს აი მომის ესკალაციას, ანუ ქვეყნებს რა უბიძგებს ამისაკენ. ამაზე ჯერ კიდევ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ჟან მონე წერდა, როდესაც იმ ქვანახშირის და ის ფოლადის გაერთიანება შეიქმნა საფრანგეთსა და გერმანიას შორის, როდესაც გროვდება დიდი რაოდენობით იარაღი, ეს უკვე ჯერ ესეთი ნიშანია, რომ ეს ქვეყნები ემზადებიან რაღაც სამხედრო კონფლიქტისაკენ. მეორეც ეს უბიძგებს. აი ამაზე სხვა შორის ჩვენ სექტემბერში როცა ქონდა, 30 სექტემბრის მერე იყო თვარცები, როდესაც რუსეთმა იქ თავის შეერაღებული ძალების ის კონტინგენტი შეიყვანა სირიაში, მაშინ თქვათ მე როცა იმ შეერაღებაზე, რა შეერაღებას თქვათ რუსეთმა მაშინ გაგზავნა აი ამ სირიის კონფლიქტში, იქვე აღნიშნა ის თანამედროვე იარაღი, რომელიც არის აი სონცე პიოკ ბზეწვი, აი ესე თარგმნა მაშინ ქართულად, აი ზალპური ცეცხლის დანადგარი, რომელიც აი ყველაზე ერთ-ერთი თანამედროვე, ეს მიაწოდა თქვათ აი რამდენიმე ქვეყანას აქვს. ერთ-ერთი არის ერაყი, თვითონ სირიაში შეიტანეს რუსებმა მაშინ და აი როდესაც მასალებს ვეცნობოდი, მანამდე რამდენიმე თვით ადრე აზერბაიჯანზე ქონდა გადაცემა. ანუ აზერბაიჯანი უკვე სერიოზულად ემზადებოდა ის განცხადებები, რაც აზერბაიჯანის პრეზიდენტს ქონდა ბოლო პერიოდში, ესეთი ძალიან უფრო მწვავე რომ ამ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას რაც შეეხებოდა, ეს მიგვანიშნებდა, რომ აზერბაიჯანი აპირებდა აი ამ კონფლიქტის ძალისმიერი მეთოდებით მცდელობას უფრო სწორედ. აი ამაზე დაახლოებით ერთი თვეც არ იყო მეგონა აი ამ კონფლიქტამდე, როდესაც უკვე საიტებზე, ეს არ არის თქვათ არ სომხური ან ის არის ეს თქვათ იყო რუსული, მაგრამ ეს რუსეთში, შევრუსეთის არ ვიყოთ, რუსულენოვან საიტებზე ნახე, სადაც მინიშნება იყო, რომ აი აზერბაიჯანი გამალებულად ემზადება ყარაბაღის და ამავე დროს ოდეკებას წევრის ქვეყნის საწინააღმდეგო იწყებს მოქმედებას და მიუხედავად ამისა რუსეთი მას აწვდის იარაღს. დიახ, დიახ, დიახ. ნუ ეხლა რუსეთი და არ მარტო რუსეთი, აი იარაღის წარმოებელი ყველა ქვეყანა ეს ისი ყველა საძლევენ იარაღს. რუსეთი სომხეთსაც საძლევს იარაღს და აზერბაიჯანსაც საძლევს იარაღს. ორივე ითვლება მის პარტნიორ სახელმწიფოდ. მხოლოდ განსხვავება ის არის, სომხეთი არის მეგობარი და პარტნიორი და აზერბაიჯანი უბრალოდ პარტნიორი. თორე იარაღს ის ყველა საძლევს. მათ შორის ისეთ ქვეყნებთან, ვისთანაც აი ვითომ კარგი ურთიერთობა არა. აი ეს იყო წინაპირობა, ანუ იქ მზადდება, რომ სამხედრო კონფლიქტი დაწყებულიყო, რა თქმა უნდა ჩანდა სახეზე იყო. უბრალოდ ეხლა ის რიცხვი და საათი და როდის და რა ფორმით ამაზე ძნელი იყო. ეს უცეფესე მოხდა, ძალიან ძნელია თქვათ ეხლა. დღესაც როცა უკვე გამოქვეყნდა მსხვერპლი რამდენი ორივე მხრიდან, აი ის რომ პირველად ვინ გაისრო და ამას არც არ მეგონი მნიშვნელობა, ჯერ ამაზე ვერ არ შეთანხმდა. ეს იყო აზერბაიჯანის მხრიდან თუ მთიანი ყარაბაღის
ხია როგორ განვითარდა ახლა ეს თეორია სიტყვი სვაშორის ნუ აი ჩვენთან რუსთავი ორის კორესპონდენტები ძალიან კაია რუსთავს ორივე განვყავდა ეს კორესპონდენტი ან ცენტრის ხაზზე აი ერთი უბრალოდ როგორც აი სამხედრო ანალიტიკოსის ხედვით რომ შევხედოთ განწყობა როგორი თუ დააგული თავს მიაქცე თუ არა ყურადღება იმიტომ რომ ის ჩვენი კორესპონდენტები ცდილობდნენ ნეიტრალურად ესე მიუკერძოებლად წარმოეჩინათ ვითარება მაგრამ უკვე იგრძნობოდა რომ ვის მხარეზე იყო პირველი დღეებში უპირატესობა. თუმცა აზერბაიჯანის მხარე იმ ღამეს თქვა პირველი ორზე იყო ეს ხო? რაღაც სიმაღლეები აიღო ამ მთიანი ყარაბაღის საზღვრის გასწვრივ, მაგრამ მეორე დღეს უკვე ეს დათმო. აი ხან ნახეთ, რა თქმა უნდა, ყარაბაღის მხარე ბევრად მომზადებული იყო, იმიტომ რომ უკვე ამდენი წელი 20 წელია მეტი ეს სიმაღლეები უკავიათ ეს ხაზი, ის არის უკვე დაცული. აი და ერთ პატარა ეპიზოდს მოიყვა თუ მეაქციეთ ყურადღება. როდესაც ის აზერბაიჯანის მხარე აჩვენეს და ის ქვემეხები იყო პირდაპირ იმ ტრიალ მინდორზე დადგმული. ყარაბაღის მხარეზე ის უკვე მიწა თხილები იყო და ქვემეხი მთლიანად დამალული იყო. ანუ იქ ბევრად დაცულები იყვნენ არტილერისტები ყარაბაღის მხარეს. ორი მხარე თქვა ძალიან ძლიერად ბომბავდა ერთმანეთს. მაგრამ აი განწყობა საინტერესოა თქვა აზერბაიჯანის მხარის განწყობაზე მე ისეთი საბრძოლო სულისკვეთება ვერ დავინახე რაც იყო ყარაბაღის მხარე. თანჩას ისინი წინასწარ ემზადებოდნენ იმიტომ რომ როდესაც ორში დილას და სამში დილას ინფორმაციებს ეცნობოდი იქიდან შედობიანი მოსახლე უკვე გამოყვანილი იყო. დარჩენილები იყვნენ ისინი რომლებიც იქიდან არაპირებდნენ გასვლას და ისინი აპირებდნენ რომ გაეგზელებინ და ბრძოლა. ასე გამოცხადა მობილიზაცია მთელი აი ამ მოხალისეებს დაახლოებით გონი 30000-მდე იყო ადამიანი და ასე შემდეგ დღეს გამოცხადა რომ სომხეთიდან უკვე შერაღებული ძალების გადასროლა იყო დაწყებული. ასე დიპლომატიური ნაბიჯი გადადგა სომხეთის პრეზიდენტმა როცა განაცხადა რომ ჩვენ ვაღიარებთ თუ არ შეწყდა ეს პროცესი კონფლიქტი ჩვენ იძულებული გავხდებით ვაღიაროთ აი ამ ყარაბაღის რა ქვია და ყარაბაღი ვაღიაროთ იმიტომ რომ ყარაბაღი არავის არ აქვს აღიარებული მათ შორის სომხეთს ის აღიარებული არ არის ხო აი ესეთი ვითარება იყო ძალიან იქვე რა თქმა უნდა რაც აი ყველაზე ცუდად რაც მენიშნა ეს მეორე დღე იყო როდესაც რუსეთის საინფორმაციო არხებს უყურებდი მათ იმ როგორ აი ინფორმაციას როგორ გადასცემდნენ აი მე გამიგვიდა რატო გაიჟღერა ესეთმა რა ქვია ფრაზამ რომ საქართველო აზერბაიჯანის მხარეს რა ქვია დახმარების აღმოჩენა შესთავაზ. ეს ძალიან არ მომეწონა, ეს ძალიან დიდი ესეთი ნაღმის შელები იყო შადებული რომ მოამზადოს რუსეთის საზოგადოება თუ იმ შემთხვევაში კონფლიქტი გაგრძელდებოდა და რუსეთი აირჩევდა თქვათ რომ ვისი მხარე უფრო გამოკეთილა დაეკავებინა რომ იქ საქართველოს რაღაც აგრესორად წარმოიქმნა. იგივე ესე იგი ტენდენციები წავიდა პრორუსულ პრესაში, უნდათ საქართველოში იქ გამოიყენეს რომელიღაც საქართველი ჯარისკაცის უკრაინაში მეომარი განცხადება. მე პრინციპში იმ განცხადებაში მე ვერსად ვერ წავიკითხე ის რომ აზერბაიჯანის მხარეს აპირებდა ბრძოლას, მაგრამ იქ იყო ტერიტორიის სუვერენიტეტის უკვეობაზე საუბარი და ეს ეს შემთხვევით არა რუსეთის საერთო საქართველოს არ ახსენებენ, მაგრამ როცა ახსენებენ ის უკვე მიზნულად არის ეს ცენტრალური არხები რაც არის რუსეთის ტელევიზიის რომ მე უკვე ძალიან ცუდად მენიშნა რომ ხო არ აპირებენ რომ საქართველოს რაღაცნაირად ჩაიწრიონ აი ამ შესაძ შეხედავთ ადგილობრივ საინფორმაციო საშუალებებს ასე ბინძურად იყენებენ სიტუაციას ჩვენ ყველაფერს უნდა მოველოდეთ რომ ხა ჩვენ შიდა ღალატი ნუ ეს იყო დიდი საიშურება ეს კაია რომ მაშინ იქნა ქვია კარგად გარკვეული იმიტომ რომ ეს არ არის მარტო თქვათ აი ამ აზერბაიჯანსა და თვით აღერებულ ამ ყარაბაღის თუ არცახის აი ამ რესპუბლიკას შორის კონფლიქტი აი ამიტომ ამბობ რუსეთთან ურთიერთობა ჩვენთვის არის თითქმის შეუძლებელი რაც არ უნდა კეთილი სურვილები გქონდეს და რა მომენტში ისინი ხო როგორ გასიფიქრებ და ამავე დროს ყოველთვის მოიძებნება საქართველოსი ადამიანები რომელიც ყველაზე ბინძურ დავალებაში და აი აქვე არის კიდე ერთი აი კიდე ერთი მომენტი მინდა აღნიშნო იმ წუთში იყო საუბარი რომ აი სხვადასხვა როგორც ახლა აღნიშნე რომ სხვადასხვა ქვეყნებიდან და მხარები რაღაც მხარდაჭერები გამოიკვეთა. ახლა პირველ რიგში გასაგებია, როდესაც ყარაბაღსა და სომხეთ შორის არის კონფლიქტი, მაშინათვე იქ რუსეთი და თურქეთიც იქნებიან ჩათრეულები, თუ თვითონ თავისნები ჩაერთვებიან და აქ ყველაზე მეტად ამწვევს სიტუაციას ესეთი, აი პიროვნული დაპირისპირება პუტინსა და ერდოღანს შორის.
მაგრამ ერთი მომენტი ამასაც მინდა რომ შევეხო, რაღაც იკვეთება თითქოს ესეთი ფარული ნაბიჯები თურქეთის მხრიდან, რომ ეს ურთიერთო როგორც შეარბილო. და ეს არ იყო შემთხვევითი, რომ ერდოღანმა განაცხადა, რომ აი ეს კონფლიქტი, ეს არის რუსეთის მოსაგვარებელი. აი ესეთია და ეს როგორც ესე უცებ ხო დაიწყო ესე უცებ რა თქმა უნდა შეაჩერეს ვარა კიდე ერთხელ ხას უსვამ რომ აზერბაიჯანს გაუჭირდა აი ეს გაგძელება აი შეეულ თავდასხმის გაუჭირდა თუ არ გაჩერდებოდა ეს რო თქვა ის სიმტკიცე არ გამოეჩინა ყარაბაღის მხარეს მაგ ვერ შეძლეს ფაქტობრივად პირველ დღეს ის პირველ საათებში მოულოდნელობის ეფექტი გამოიყენეს და რაღაც სიმაღლები დაიკავეს და მაშინვე დაკარგეს. მოდი თქვათ რომ იმერ მოდი არც რუსეთი არც არგინდა პაკისტანი თუ შეერთებული და ვერენ ვერ აიძულებს ქვეყნებს იომან თუ მათ ეს განწყობა არა. მაგრამ ერთი დაუნთა ერთი მომენტი რომ აი 25 წლის მანძილზე 20 წლის მანძილზე რა გამოიკვეთა სომხეთის მხარე ყარაბაღის მხარე მათ აი მორალური უპირატესობა აქვს და ისინი თავსულიან გამარჯვებულები. ეს არ აქვს აზერბაიჯანის მხარეს. აქ არის რუსეთის ფაქტორი და ერევანს აქვს მუდამ იმის იმედი და ეს შეერაღება სარაკეტო დანადგარებით უნდა რომელიც შეყვანილი იყო იმ მომენტში მომენტალურად იქნა შეყვანილი ამ მიმართულებით. ყველაფერი მაგ კიდე ერთხელ ხასო რო არ იყოს იმ ყარაბაღელების ესეთი გმირული სულისკვეთება ვერანაირ რაც არის ერაღი მისე და თანხები ისინი ვერ იბრძოლებდნენ. გასაგებია თავი. მაგრამ ეს კარგად გამოიკვეთ აი ბოლო კადრებში იქნებ არავინ არაფერია და უკან დახევას. პირიქით. ახალგაზრდები ჩავთოთ ახლა და ზაზა შენი მოსაზრება მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით. უპირველეს ყოვლისა მადლობას მოგახსენებთ მოპატიჟებისათვის. რაც შეეხება თვითონ ამ კონფლიქტს ძალიან პრობლემულია და დასაწყისშივე მინდა აღნიშნო რომ ნებისმიერი მხარისთვის ეს ადამიანური თვალსაზრისით ძალიან დიდი დანაკარგია და შესაბამისად ეს დიდ პრობლემებთან ასოცირდება. რაც შეეხება კონფლიქტის პოლიტიკურ ასპექტს თავისთავად ეს ძალიან რთული სისტემა არის თავისთავად და შესაბამისად ბევრ პრობლემას მოიცავს. უპირველეს ყოვლისა აქ მინდა აღვნიშნო საერთაშორისო ასპარეზზე კონფლიქტის როლი და სამეზობლო სახელმწიფოების ჩართულობა თვითონ ამ საკითხთან მიმართებაში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ თურქეთის ფაქტორი, რადგან მოგეხსენებათ, რომ თურქეთსა და აზერბაიჯანს შორის არათუ მხოლოდ პოლიტიკურ-ეკონომიკური კავშირები, არამედ ეთნიკური კავშირიც არის და რელიგიურიც. შესაბამისად, ხშირ შემთხვევაში ეს ძალიან დიდ როლს თამაშობს ამ ორი სახელმწიფოს ურთიერთობების განვითარების პროცესში. თავისთავად, როდესაც ეს კონფლიქტი ესე ცხელ წერტილად იქცა ბოლო პერიოდში, ხაზგასასმელი ფაქტია ის, რომ მოქალაქეების გამოხმაურება სტამბულში იყო ძალიან მასობრივი და დაიწყო აქციები, სადაც შეძახილები საკმაოდ ემოციური იყო. შესაბამისად, ეს კიდევ შეიძლება მივიჩნიოთ ფაქტის უფრო მეტად გამწვავების წინაპირობად. რაც შეეხება ამ შემთხვევაში მეორე მხარეს, ანუ ირანს, ირანის როლი თავისთავად ძალიან დიდია, რადგან მოგეხსენებათ, რომ ირანი არის შიიტური სახელმწიფო და ამავდროულად აზერბაიჯანიც არის უმრავლესობით შიიტური ქვეყანა, თუმცა აღსანიშნავია ერთი ფაქტი, რომ მიუხედავად იმისა, აქვთ ბევრი საერთო ირანსა და აზერბაიჯანს, სომხეთთან მიმართებაში ირანის პოზიციები ძალიან ახლოს არის და განსაკუთრებით აქ მნიშვნელოვანია 2008 წლამდე ფაქტიურად ირანი იყო სახელმწიფო სომხეთისთვის, რომელიც ეკონომიკური თვალსაზრისით მთავარ პარტნიორს წარმოადგენდა ერთ-ერთს და სანამ ირანს სანქციები ჰქონდა, ეხლაც რჩება, თუმცა აქ ძალიან თუ ყურადღება გაამახვილეთ, მნიშვნელოვანი ფაქტი იკვეთება. მაშინ, როდესაც ირანის თავდაცვის მინისტრი გამოდის და განცხადებას აკეთებს, ორივე მხარეს მოუწოდებს თავისთავად მშვიდობისაკენ, თუმცა ნარატივად გასდევს მას, რომ თუ საჭიროება იქნება იმისა, რომ ჩაერიოს ამ კონფლიქტში ირანი, მზად არის აზერბაიჯანის მხარეს იბრძოლოს. აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ამავდროულად პაკისტანის როლი. იმიტომ რომ პაკისტანის გამორიცხვა ამ კონფლიქტში ჩემი აზრით არ არის მიზანშეწონილი, რადგან ის ბირთული იარაღის მფლობელი სახელმწიფოა, შესაბამისად საკმაოდ დიდ როლს შეასრულებს ალბათ თუ უფრო და უფრო მეტად განვითარდება მოვლენები. და ეს ფაქტი, რომ
აზერბაიჯანის მხარეს არის ამ შემთხვევაში პაკისტანი გამოიწვია იმ ბოლო პროცესებმა, რაც ტერაქტები განხორციელდა ანკარაში და თუ არ ვთქვი პაკისტანში, დედაქალაქ ისლამაბადში. ამ პერიოდში ერთმანეთის თანაგზნობის მომენტიდან გამომდინარე ემოციური განცხადებები გაკეთდა პაკისტანის ხელისუფლების მხრიდან, რომ იმ შემთხვევაში თუ აუცილებელი იქნება ჩართულობა მთიანი ყარაბაღის პრობლემის მოგვარების პროცესში, ის მზადარის ნებისმიერ დროს ჩაერთოს. ანუ ეს კიდევ ერთი ძალიან დიდი საფრთხის შემცველი ფაქტორია რეგიონისთვის. აქვე უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ თვითონ მოვლენა, რომელიც ესე სწრაფად ვითარდება, გამოიწვია ზოგადად თურქული წარმომავლობის ეთნოსის კონსოლიდირება. იმიტომ რომ პარალელურად კონფლიქტის მსვლელობის პარალელურად სირიის ჩრდილოეთში მცხოვრები თურქმენი წარმომავლობის მოსახლეობა აქტიურად გამოდის და აქციებს მართავს, აზერბაიჯანის მხარდასაჭერ აქციებს, და აცხადებს პირდაპირ, რომ ისინიც მზადარიან ჩაერთონ სამხედრო ღონისძიებებში. შესაბამისად, ეს მთლიანად კომპლექსური რთული სისტემა არის, რომელიც ძალიან დიდ რისკებთან ასოცირდება მთლიანად რეგიონის უსაფრთხოების კუთხით. რაც შეეხება ამ კონკრეტულ მოცემულობაში საქართველოს როლს, საქართველო ამ ვითარებაში უნდა იყოს ყველაზე ზომიერი, ყველაზე კარგად განსაზღვროს მისი ასე ვთქვათ პოზიციები, რადგან ორივე მხარე ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი და რეგიონში სტაბილურობა სამივე სახელმწიფო ჩართულობით არის მის შესაძლებელი. შესაბამისად, აქ რაღაცა ფორმით როგორც სახელმწიფომ, ასევე თვითონ მოქალაქეებმაც, იმიტომ რომ მოგეხსენება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების საკმაოდ დიდი რაოდენობა აზერბაიჯანული და სომხური წარმომავლობისა და მათთან ერთად ამ საკითხში გარკვეული მოქალაქეობრივი პოზიციების რაღაცნაირად განვითარება პოზიტიური მიმართულებით ჩემი აზრით შესაძლებელია. ამავდროულად აქ ბოლო პერიოდში რუსეთის აქტიურობა საკმაოდ რაღაცნაირად კითხვის ნიშნებს მიჩენს მე პირადად, როდესაც ფაქტებს ვაფასებ და ვეცნობი ახალ ამბებს, მისი ნაკლებად აქტიურობა ამ თემაში, ამ საკითხში ძალიან დიდ კითხვის ნიშნებს ვადებს ჩემი აზრით, და რაღაცა სხვა თამაში ხომ არ თამაშდება მიჩნება ასეთი კითხვები. თუმცა თავისთავად ეს პროცესი ალბათ უფრო მეტად დაკავშირებულია რუსეთთან ვიდრე სხვა რომელიმე სამპოლიტიკურ ძალასთან, მაგრამ აუცილებლად უნდა აღინიშნოს სამეზობლო პოლიტიკაში, რომელიც ეხან ვახსენეთ, იგივე დაინტერესება თურქეთისა და დაძაბულობა ამ ორ სახელმწიფო შორის, რუსეთსა და თურქეთს შორის. ეს თავისთავად კიდევ რეგიონში უსაფრთხოების კუთხით ძალიან დიდ საფრთხეს წარმოადგენს და საქართველოსთვის თავისთავად ეს დიდი პრობლემა იქნება. რუსეთი თუ მოითხოვს დაუშვათ კონფლიქტში ჩართულობის თვალსაზრისით სამხედრო კორიდორს, ეს პირდაპირ მიანიშნებს იმას, რომ რომელიმე მხარე ამ შემთხვევაში საქართველოსთან მიმართებაში პრობლემურ პოზიციაში აღმოჩნდება. თუ რუსეთს გავატარებთ დაუშვათ, ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მხარდაჭერას უცხადებთ ამ შემთხვევაში სომხეთის სახელმწიფოს, და ამავდროულად ეს პირადად ჩვენი სახელმწიფოებისთვის საფრთხის შემცველია. რაც შეეხება მეორეს, თუ თურქეთი მოითხოვს გასასვლელს ამ შემთხვევაში, აზერბაიჯანის პოზიციის სახელმწიფოს და ჩარევა ამ კონფლიქტში საქართველოს არ ჭირდება და გასასვლელი არ ჭირდება, პირდაპირ საზღვარი აქვს ასე თქვა აზერბაიჯანთან, და იმ შემთხვევაში ოდაკების არის საერთო თავდაცვის სისტემის წევრია სომხეთი, და მას სრული უფლება ახალ შეგულები და გამომდინარე მას მეორე ფრონტიც გაუხსნას მისას, ანუ არ ჭირდება საქართველოს თუ ის აპირებს აი მოქმედების დაწყებას. რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს, თავარია ჩვენ არ წამოვეგოთ პროვოკაციებზე, რაც ჩვენ გვეხება. ჩემთვის მაგათ მიუღებელი იყო ოქროაშვილის დანიშნა, თუ ოქროაშვილის არ ვიცი მისი გვარი როგორ არის, ისევ იმაში რა ქვია გორის რაიონში, იმიტომ რომ გორში როდესაც ის მიდის, იქ იწყება პროვოკაცია ცხინვალთან მიმართებაში. ხო, ეს ძალიან სახიფათო მომენტია, რომ ქართული სახელმწიფო თვითონ უნდა აიგეს ფეხზე და ვერავი ვერ უნდა მოახვიოს მას ინტერესები გარედან. ეხლა თვითფრენავი ჩემი ქვეყნის ჰაერში რომ გაიფრენს, მე სულ არ უნდა ვინტერესდებოდეს შიგნითა. ზოგიერთი პროვოკატორი იმასაც გვთავაზობს, თუ საერთოდ ვიცე დაუკეტოთ, დაუშვათ რუსეთიდან
მიმოათვითყინავებს და ან აქეთ ან იქით. ესეც მიუღებელი. ანუ აი ეს რადიკალიზმი ყველგან უნდა ჩაიჭრას, რაც სახელმწიფო ინტერესებში ეს უნდა დარჩეს და ეს ორი უკიდურესობები, რომელიც ცდილობენ შუას გაკრეფვას, ეს უკიდურესობები უნდა გაიკრეფონ და განადგურდეს საქართველოს. და ამ შემთხვევაში ახდებით პროვოკაციებში. ჩვენი ინტერესი რაც არის გლობალური, ჩვენი ინტერესი არის მშვიდობა და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. დანარჩენი არის ყველაფერი მეათე ხარისხოვანი რა. აქ ეს დავზენ კიდე რა რიგერო. რა შეიძლება ახლა როცა რუსეთზე საუბრობ, თურქეთზე და ახლა აღარ მაქვს საუბარი დასავლეთის ქვეყნებზე და ახლა იმათ ზოგი ცდილობს რომ შევედაროთ უბრალოდ სასაცილო. მაგ 100 წლის შემდეგ რა იქნება და მთელი ცვლები და ვარიანტები აქვს გათვლილი. აი ახლა როცა ეს ჯერ როდის იქნება 50 წლის მერ იქნება თუ არ იქნება ყოველ შემთხვევაში უკვე იმაზე საუბარი არის ახლა ბოლო ინფორმაციებს აქვს ნახე მოусმინე თუ დადგე საკითხი რომ თურქეთის რესპუბლიკაში მოინდომეს ქურთებმა ავტონომიის მიღება და ამაზე შეიძლება ახლა მაგას არ თურქები ამბობენ რომ უარსო შეიძლება მიიცოთ კულტურულ ავტონომიაზე საუბარი ნახეთ რუსებმა რა ის მომენტი შემოაგდეს მაგრამ ის ტერიტორია ვისი იყო ვისია სომხების ანუ ვისა გუფლება სომხეთის სომხების გარეშე იქ ავტონომიაზე თურქეთის ტერიტორიაზე ისაუბრეს. ეს ჯერესე მოუკლავი დათვის წავია, მაგრამ უკვე ეს კოზირიც აქვს, როგორ გამოიღო, როგორ დაჭირდება. ანუ ეს ძალიან სერიოზული თქვა მომზადება ჩანს. აი ნებისმიერ პატარა კონფლიქტშიც კი იქ არის რაღაც ცვლები არის შემდეგზე, აქვე გაჭირდება ჩემი აზრით. ეხლა როგორ ვიგროთ რა? სომხეთს თურქეთს არ უნდა რუსეთს აჩვენეს ერთობა. სომხეთს აჩვენეს რუსეთის საჭიროება, იმიტომ რომ სომხეთმა დაიწყო სხვა ნაბიჯები და დაიწყო თავშირვალა ოპოზიცია გაძლიერდა პროკრემლური ხელისუფლების წინააღმდეგ არჩევნები ახლოვდება, სულაც შესაძლებელია პრეზიდენტის შეცვლა. არიან ოპოზიცია, რომელიც რუსეთთან ესეთ ურთიერთობის წინააღმდეგ. ორი წლის სიგეთო, როცა პირველად დაიწყო, გახსოვთ, გუმრიში რო იყო ეს ფაქტი ინციდენტი, როდესაც რუსეთის სამხედრო მოსამსახური ოჯახი ამ აი მაშინვე გაიჟღენ ესეთ ამბავმა, რომ აი სამწუხარო რომ ამდენი წელი ვერ მოგვარდეს კონფლიქტი მთიან ყარაბაღში, რომ სომხეთსა და აზერბაიჯანს აქვს ესეთი დაპირისპირება. მეგარად ეს ვერსია იყო, თვითონ სომხება მითხრეს მაშინ, ხო არ ჯობია რუსეთმა პირდაპირი მმართველობა აიღოს მთიან ყარაბაღზე. და ეს კონფლიქტი მოგეხსნება. ამაზე სომხები ძალიან შეშფოთენ, შეეშიან, თვითონ აღშფოთენ, რა თქმა უნდა 20000 ადამიანი დაიღუპა, ნუ თუ იმისთვის, რომ ეს მერე რუსეთმა მიისაკუთროს ყარაბაღის ეს ტერიტორია. ну ყველანაირი ესე იგი არის მოსალოდნელი. ეხა მარი დავჩაგრეთ, არ შეიძლება ასეც სულ ჩაგრავთ ყველა გადაცემა. ან ჩემი აზრით პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ 94 წლიდან თუ არ ვწდები, ყველაზე ფართო მასშტაბიანი კონფლიქტი არის ეს. 2004-ში იყო ნუ რაღაც შეტაკებები, მაგრამ ნუ ასეთი მწვავე არ ყოფილა. და ბატონმა ნუგზარმა და ზაზამ უფრო ისაუბრეს რაღაცა გარე ფაქტორებზე და გარე მიზეზებზე, თუმცა ან მე მივაქცია ყურადღება იმას, რომ აზერბაიჯანში არის ძალიან ძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, ფაქტიურად კრიზისია. მანათი უფასურდება და ვერ აჩერებენ ამ ინფლაციის შეჩერებას და როგორც კლასიკოსი მარქსისტები ამბობენ, კრიზისიდან საუკეთესო გამოსავალი ეს არის ფორმი. ამიტომ შესაძლოა გარკვეულწილად საზოგადოების ყურადღების გადატანა ხდებოდეს ამ კუთხით. ხო, ნუ იმათ იმედი გონათ რომ არის რეზონი, აკაცა არის რეზონი. რისკები ვერ გათვალეს დამდგენ. იმ დროს ზაფხულშიც იყო შემოდგომა გაცხადება აზერბაიჯანის მხრიდან, უბრალოდ მათ ვერ გათვალეს. აი პირველივე დღე მაჩვენა. პირველივე შეტევა მაჩვენა, მათ რა შეუძლიათ? საქართველოს პოზიციას რომ გადავხედოთ, აი ზაზამ ისაუბრა, ძალიან დიდი როლი გვაკისრია მე თუ მკითხავთ. ან პოზიტიური როლი უფრო ან ვითამაშრომლოთ ორივე მხარესთან, ვეცადოთ რაღაცა მშვიდობიანად მოვაგვაროთ და შეგვიძლია ჩვენ საზოგადოებასაც რა თქმა უნდა გამოვიყენოთ ასევე აზერბაიჯანული და სომხური დიასპორა საქართველოში მცხოვრები და რა გარკვეული მესიჯები მივაწოდოთ ასევე რაღაცა კუთხით ამ ორივე თავრობას, რადგან არ გვაწყობს ჩვენ ამდულად კონფლიქტის გამწვავება. ეს დამღუპელი იქნება, რა ეს არის დამღუპელი საერთოდ. კი, კი. მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ საქართველოს ის უპირატესობა აქვს, რომ აქ მსგავსი კონფლიქტები არ იმართება სხვადასხვა ეთნიკურ რელიგიურ ჯგუფებს შორის. მოდი, მე არი, მოდი ახლა ამით თავს დავემშვიდო. ახლა რა ეს რა თქვა შეიძლება? ამით თავს დავემშვიდო. არ ვიცი, დამაკვირდი. არა, არა, ეს რაღაცა მე. ამოდი, ზოგი ჩამოვაყალიბე, როგორ მოხდები, რის თქმა მინდა? არ შეიძლება, არ
გამოყოფილა როგორ არის იყო 900 წლებში სხვაშორის დაშნაკ ცუდონის პარტია თბილისში ამოყალიბდა აქ ისეთი მოსავატებსა და დაშნაკისებს ისეთი ხოსვაჯლეტა იყო მაგრამ ეს შემდგომ უკვე აი ქართულმა ინტელიგენციამ თქვა აი ეს ზუსტად ის ეს იყო შეტაკებული მათ შორის შავრაზმელებთან შეტაკებული ებრაელების წინააღმდეგ ეს ხდებოდა რა განუვითა მაგრამ ამას ის მასშტაბები რაც ბაქოში მოხდა და არმიო ვერ მიიღეთა და არმაძლებს საშუალებას და ვერც ეს ამიტომ უფალებს დაუხუჭავთ აქაც მოხდა თავსურავენ დაიმშვიდეს არის რაღაც არის რაღაც ცალკეული გამოვლინებები აი როგორც ავანტყოფობას შემდეგ რაღაც ნარჩენი მოვლენები აქვს ეს ნარჩენი მოვლენები თავს პოლიტიკაშიც აჩვენებს ხო რაღაც ინერციით რაღაცა შეიძლება მოხდეს აქ ინერციით აზერბაიჯანის სომეხის სტუდენტები უკვე რომ შელაპარაკდნენ და როზე არ გაგვეჩერებინა. ეს ერთგვარი ბიზგი იქნება. რა თქმა უნდა, ამ ეს აკეთებ მას ბევრ ქვეყნებში, მაგრამ და ჩათვლიდი რომ ძალიან კარგი მიუშვით და გააკეთონ ისაც, რომ არის ეს ბოროტების იმპერიები, რომელიც ამ მიმართულებით გაყოფაზე და დანგრევაზე აგებენ თავის ეკეთებს. საქართველოს ამიერ ვიყავ ამოსდი. აი მაშია საქართველოს არის დაყავი და იბატონის პრინციპით არ მოქმედებდა და ეს საქართველოსთვის არის არ იყო პოლიტიკური პრიორიტეტი. მე ამაზე ვსაუბრობ და ამის თქმა მინდოდა, მაგრამ არ მაცადე. აი ამ შემთხვევაში თქვენ აღნიშნეთ იგივე ისლამისტების ჩართულობა, ISIS-ის ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფო ჩართულობა. ჩემი აზრით, აქ ნაკლებად საფრთხეა ამ კონკრეტული ორგანიზაციის ჩართულობა იმის გათვალისწინებით, რომ იდეოლოგიურად თავისთავად პირიქით უფრო მეტად შიიტურ მოსახლეობას ებრძვიან ისინი. თუმცა აქ აღსანიშნავია ერთი ფაქტი, რომ ზოგადად აზერბაიჯანიდან იქ წასული ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებული მებრძოლები გარკვეული რაოდენობა არსებობს და შესაძლებელია უფრო ეთნიკური თვალსაზრისით ასე ვთქვათ, გამოხმაურება მოხდეს ამას ვიდრე რელიგიური კუთხით, რადგან ეს და ამ კუთხით შეიძლება განვითარდეს მოვლენები. რაც შეეხება იგივე ქურთების ჩართულობას, გავრცელდა ინფორმაცია გუშინ, რომ ქურთ მუშათა პარტიის წარმომადგენელი დაახლოებით 400 კაცი გაგზავნილია მთიან ყარაბაღში, რომ იბრძოლოს სომხეთის მხარეს. ეს თავისთავად მიანიშნებს იმას, რომ გარკვეული კავშირები იკვეთება ქურთ მუშათა პარტიასა და სომხეთს შორის, მაგრამ აქ აუცილებლად უნდა აღნიშნოს ის ფაქტი, რომ ზოგადად ქურთ მუშათა პარტიის ყველაზე დიდი ასე ვთქვათ კომაგი არის ის მეორე ძლიერი ძალა, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს დესტაბილიზაცია შემოიტანოს ამ კონკრეტულ რეგიონში და ეს პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ თიან ყარაბაღში ჩართულობის შემთხვევაში, ქურთ მუშათა პარტიის ჩართულობის შემთხვევაში ეს ძალიან რთულ შედეგებთან ასოცირდება. მე მინდა ერთ რამეს მიაღწიო საზა ყურადღება, რომ ძალიან უცნაურ შემთხვევასთან გვაქვს საქმე. ქურთები ამავე დროს ეხმარებიან ას სომხებს პრეტენზიას აცხადებენ სომხურ ისტორიულ მიწებზე, როგორც ესე იგი სომეთის ისტორიული ვანის ოლქში. არა მარტო ვანი, ეს კილიკიაც და სხვა ესე. ანუ ასეთი რაღაც გენეზისი ჩემთვის უბრალოდ წარმოუდგენელია. ეს დროებით შეიძლება რაღაცა თამაშის მაგვარი იყოს, მაგრამ თუ იმ ეს ხიმეებში იცნობს ამ ორი ეთნიკური ჯგუფის ურთიერთობას, გავსირებ წარმოუდგენელია. ნუ ამის თქმა მინდოდა. რამის ხوار დაამატებით კიდე ხო არა გვაქვს ჩვენი მოსაზრება. კარგი, აი ეს თემა ახლა დახუროთ და გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, ჩვენ თურქეთის. ჩვენ კი დახუროთ, თვითონ თუ დაიხურე. ხო, ნუ ხო. საქმე რაში, ესეთი კონფლიქტები ამთავრდება. ამიტომ სანამ რკინის ნებით, რკინის გამყოფი ხაზები. ეს ამბოლის რამდენიმე საუკუნის ისტორია. ასე 1000 რაც გამოჩდნენ აქ, ესე იგი, გამოჩდა ისლამი ამ ტერიტორიაზე, ეს კონფლიქტი არის და არის. სომხეთი იყო საქართველოს ბუფერული სახელმწიფო. და სომხეთის განადგურების შემდეგ ჩვენ ხვდებოდით პირდაპირ შეხებაში უკვე იმ ისლამურ სამყაროზე. ეს არის. თუმცა აქ უნდა ესეც აღნიშნოთ, როგორც ისტორიკოსმა, რომ სომხეთი როგორც სამეფო ეს ისლამისტებს და მუსლიმებს და სელჩუკებს არ გაუნადგურებთ, ეს ბიზანტიის დამსახურებაა. იბატონო და ბიზანტი. და აქ აღნიშნოთ, რომ ყარაბაღთან დაკავშირებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვა ერევნის სახანოც იყო ყველგან, რომ თქვა აი თურქმანულმა ტომებმა ძალაუფლება ყველგან ხელში ჩაიგდეს, ერთადერთი რჩებოდა ყარაბაღი, სადაც ყოველთვის იქ სომეხი მალიქები იყვნენ, ისინი მართავდნენ. იბატონო, ესე იგი,
საკითხი და ახლა გადავიდეთ, აი ძალიან საინტერესო ინფორმაცია არის რუსეთიდან, რუსეთში ჩატარდა ხელახალი გამოკითხვა, თუ სად ისურვებდით დასვენებასო. რატომ ამბობ ახლა ამას, რა ჩვენთვის ტურიზმი ძალიან მნიშვნელოვანია და ერთი რამ სეზონი ახლოვდება, იმედი გვაქვს რომ ლარს რაღაცა გადაარჩეს, რაღაცა ჩამოვარდება და იმედი ეს სიკეთე. თუ ტურისტები შემოვლენ რაღაცა გადაარჩეს. აი ესეთი მომენტია რომ ამ გამოკითხვის შედეგად აღმოჩნდა რომ ესე იგი თურქეთი უკვე გამოირიცხა. თურქეთი მთლიანად ამოვარდა. ამოვარდა. მთლიანად ამოვარდა. აქ არის კიპროსი და საბერძნეთი. რაც ეგვიპტეც ამოვარდა, ეგვიპტეც ამოვარდა. რუსულ რადავისთავად გადამზიდავები აღარ არიან თვითონ. იქ უკვე ინგლისის ავიარეისების აღარ სრულდება. არ სრულდება ავიარეის შესაძლებლად. ფაქტურად ეს ხურგად ახლა სეზონი იქან არის მთლიანად დაცარიელებული. და სამაგეროთ ესე იგი შემოვიდა ესეთი ქვეყანა როგორც არის ტაილანდი, ვიეტნამი, ინდოეთი და გარკვეულწილად საქართველოს რაღაცაც გამო. ივანო, აი ამ გამოკითხვა სხვა შეიძლება. მე დღეს როცა უსმენდი, თქვა ერთ-ერთ ტელეარხზე იყო, რუსეთის ერთ-ერთ ტელეარხზე და იქ მოვისმინე ზუსტად იქ დაასახა. ტუნისი შემოვიდა კიდევ, რა ჩემთვის ცოტა არის. ივანო, ცოტა აი მეც უკვე ეჩვი გამიშდენ ტუნისთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ტუნისში იყო შაშაი საშენელი ტელეარხი რომ განახორციელა, თავზეები 67 ადამიანი ზეთიმ პლაზი ავტომატ რაღია იქნა მოკლული. ასევე ის რეგიონი, ნუ მთლიან მთელი ჩრდილო აფრიკა, ხეა ლიბია საერთოდ უკონტროლო ტერიტორია არის. იქვე არის ტუნისი. იქა და მე ტუნისი მართალი გითხრათ, რაღაც ეჭვით შევხედე ტუნისს. ის რო კიპროსი და საბერძნეთის როლი კიდევ უფრო გაიზრდება არის და ის რო აი პირველი შემთხვევით რუსები მაინც რაღაც განსაკუთრებით 2008 წლის შემდეგ საქართველოს მიმართ ძალიან ნეგატიურად იყვნენ. ხო, აი განსაკუთრებით მოსახლეობა, ეს და ეს ხო მოსახლეობაში ჩატარდა, ეს არის რაღაც სამთავრობო და ეს პოზიცია. აი, როდესაც რუსებს ეუბნებიან საქართველოს და ამ დროს მოსახლეობის რა ნაწილი განიცდის შენდამი ამტრობას და იგივე ნაწილი აქ მზად არის შენთან ჩამოვიდა. აი, ესევე პირველი გუშინ ჩატარდა ეს გამოკითხვა და მაშინათურ საქართველოს ხუთეულში მოხვდა. აი ამ საბერძნეთის და ამ კვიპროსის შემდეგ კიდე ერთი ორი ქვეყანა ნახსენებდა, აი ხუთეულში მოხვდა საქართველო. ეს შანსი რომ ყოველ შემთხვევაში რუსეთის მოსახლეობა ჩვენ უკვე მტრად არ აღიქვამს. მაგრამ აქ მთავარი რა არის, რომ ჩვენთვის რამდენად მომგებიან იქნება იმ წინა ტურიზმის თვალსაზრისით ჩავარდნილი წლები რაც იყო, რამდენად წელს თქვათ ამ ხრივ აი დადებითი ესეთი პოზიტივი რამდენად იქნება. ხო, შემდეგი საკითხი, რომელიც ჩვენთვის საინტერესოა და საზოგადოების, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ოფშორების სკანდალზე, რომელიც ესე იგი მსოფლიო მასშტაბებშია უკვე გადასული, ეს პანამის დოკუმენტები უკვე ყველა პრეზიდენტს შეეხო, ამის მსოფლიოში აღარ დარჩა არავინ, მაგრამ ყველაზე უფრო მაგრები, რა თქმა უნდა, ევროპელები არიან და მე შურს კიდევ ერთხელ ვამბობ იგივე ისლანდიაში, რომლებმაც 2 საათში, 2 საათის განმავლობაში მოახდინეს ესე იგი რეაგირება სატელევიზიო გადაცემა ადამიანის ადამიანის სამასიათასიანი მოსახლეობიდან ყველა თავში ფეხით მივიდა პარლამენტ უთხარი კარგად იყავით ბატონებო, კარგად ბრძანდებოდეთ. ეხლა რა არის აქაურებს ჩვენთა ზოგიერთებს უნდათ ამის გამოყენება ივანიშვილის წინააღმდეგ. როდესაც ივანიშვილის ირგული პირველად გაჟღერდა მსგავსი დოკუმენტი რომ მას აქვს ოფშორები ვირჯინიაში, მე მაშინ თქვი კიდევაც რომ გადადგება და ხუთ დღეში ამის გადადგომაზე გამოაცხადა. ანუ ჩვენ ვიცოდით რომ ის მილიარდერი იყო, დროებით მას შეიძლება დაარღვია იმ ხნის განმავლობაშიაც პრემიერ-მინისტრი იყო ეს კანონი რომ პრემიერ-მინისტრს არ აქვს უფლება კონდეს კერძო ბიზნესი და საკუთარი ბიზნესი, მაგრამ ის გადადგა ყოველ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ ის რეზულტატი, რა რეზულტატიც ისლანდიაში არის, მაგრამ ну აქ სხვა უკვე აქ სისხლის აღების მომენტებია ოპოზიციის მხრიდან და ბერს უნდა რომ ეს თემა ეს თქვა საქართველოსიც დააკაჩაოს. დანარჩენები უკვე ვის როგორ აქვთ აქ მდგომარეობა და ვის რა აქვს გამოსაძებელი აუცილებლად მოსაძებ. თავარი რა არის საქართველოსთვის ეს ოფშორების მოქმედება საქართველოს ტერიტორიაზე უნდა იკრძალოს, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვხედავთ რომ ძალიან ბევრი დანაშაულია ჩადენილი, ბევრი ასე ვთქვათ სიკეთე არ მითვისებული ამ ოფშორების მხრიდან. და თუ კი ჩვენ არ აგვძალავთ ამ შორის მოქმედება, შესაბამისად ჩვენი სიმდიდრე გატანილი იქნება. იგიდა ოქროს საბადო ავიღოთ, გინდა თეატრ მარგანეცი ავიღოთ, გინდა პორტები ავიღოთ, ფაქტობრივად ოფშორების ხელში აღმოჩენილი და ქვეყანა ვერაფერს ვერ იღებს, ვართ უღატაკესი სახელმწიფო და ამ სიღატაკის გამო ხო. აი ეს სხვა შორის უნდა დავამატო. ეხა ეს სხვა შორის ერთი თვე შეება ძალიან კარგიც არის ეს, ასე თქვის პანამა პეიპერ.
იმიტომ რომ უკვე გუშინ თქვა იმ ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში პარლამენტარები გამოდიან თქვა იმ მოთხოვნით რომ ეს პრობლემა ყველას ეხება. იმიტომ რომ ვერთვით რომ მარტო რუსეთიდან და თქვა საქართველოსთან ან პოსტსაბჭოური ქვეყნებიდან არის ოფშორი. მეორე ამერიკელი პოლიტიკოსი ძახს. ის რაღაც ტრილიონებზეა საუბარი. სამ გუშინ მაგალითად 2010 წელს უსმენდი თქვენს რო აი მაგალითად იქ აი ეს ევრო პარლამენტის წევრები იყვნენ, იქ რაღაც ის მილიარდები იყო, რაც თქვა, რასაც ევროპა კარგავს მთლიანობაში, აი ამ ოფშორების. ახალი 11 მილიონ ნახევარი დოკუმენტი არის გაფორმებული და წარმოიდგინეთ ამ 11 მილიონ ნახევარი ფურცელი რო იქნება რამდენი კომპანია. რა ხარი თითოეული სხვა რამდენი მილიონი არის. რა წარიალებს და ეს პაიტი. არა, ამ ადგილზე გაუგონა ეს რაღაც მოსაკ ფონსეკა და რასაკეთებდა და რას მოგვაწეობდა, არავინ არ იცის და უცებ აი. მაგრამ აი ხარ რა უნდა თუ გეგუშულოთ აი ამაზე იყო საუბარი რომ აუცილებლად უნდა დადგეს საკითხი ეს კანონმდებლობის შევიდეს რომ თუ რომელიღაც არის წარმოადგენელი და იმას იმ ოფშორიდან შემოაქვს თანხა იმან უნდა განაცხადოს რომ ეს რა თანხებია ვინდას მის უკან ისე არა ის არა თქვა ის გადასახადი დამალე რაღაც ამაზე არა და მაგრამ თანხა გახდეს გამჭვირვალე რომ ვინდას იმ თქვა თანხების უკან იმ ოფშორში ვინ შეიტანა ის თანხა და ვინ ცდილობს რომ თქვა რაღაცა შეიძინოს რომ რაღაცა ქვეყანაში რაღაცა წარმოება შექმნას. ანუ ეს გამჭვირვალეობა არის აუცილებელი. ამას თვითონ ეს ევროპა დადგა მის წინაშე. თქვა იქ რამდენი ათწლეული წინ როცა იყო რომ თქვა უნდა შექმნილიყო ეს ოფშორები და იმ კარიბის ზღვაში და იქ თვლიდა რომ ეს კარგია და ბევრი მხარს უჭერდა და მის ეს კანონმდებლობა ის საშუალება რომ არ იყოს ეს გასაჯეროებული პირიქი საკმაოდ დაცული იყოს, აი ახლა უკვე ყველა მიხვდა რომ არ შეიძლება აი პანამის ამ ინციდენტის შემდეგ აი ეს პანამის რა ქვია ეს პეიპერი საბუთები რაც არის იმის შემდეგ რომ უნდა იყოს გამჭვირვალე. ხა ამას შეიძლება დღეს და ხოლმე არ იყოს, მაგრამ საზოგადოება ყოველ შემთხვევაში ევროპის საზოგადოება სახელმწიფოები ამის წინაშე და ყველაზე დიდ ზიანს ეს აყენებს მესამე რიგის სახელმწიფოებს. ჩვენ საქართველოს ვართ მესა პირდაპირ თქვა მესამე რიგის სახელმწიფო. ასეთ ქვეყანაში ადვილი არის ინკორპორირება მაფიოზური კლანების მიერ ზუსტად ასეთი ოფშორების ზურგს უკან მდგომი პოლიტიკოსების. ძალიან ადვილია. ამიტომაც არის ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი საერთოდ უნდა აკრძალული იქნას. აქ ნახევარ ზომები ჩვენ ვერ გამოვა. ანუ ეს ვისხე ოლიგარქები იგდებენ ხელში ქვეყანებში ძალაუფლებას. ეს ჩვენთვის ძალიან დამუბელია, მაგრამ ნებისმიერი ქვეყანა მე ვთქვა რუსეთში ოლიგარქების ხელშია თქვა ის 25 წელი. რუსეთი ცოტა განსხვავებულია, რომ რუსეთში სქემა ახო თუ არ მოიპარე ესე ვერ იცხოვრებ. ახლა პრინციპში რუსეთი შეთო ძელეც გრაბეთ. გაქვს იგდა. რუსეთში ეს არის ტერიტორიები, რომელსაც ასე ვქო ადამიანები ვერითვისე. რუსეთში ხედავთ რა ხდება უკრაინაში. არა, როგორც რუსეთი გას ვერითვისე, ადამიანი რომელიც ესე იგი წავა და რაიმე მოპოვებით სამუშაოებს ასრულებს, იმას ძნელია დაუთვალო ადამიანს, სადაც ობის რომელი და ჩენაკაჩი დგას და მოიპოვებს ოქროს, დაუშვათ ან ეძებს ალმასად. ძნელია. არის საუბარი 2 მილიარდ დოლარზე, რომელიც 2 მილიარდი დოლარი. 2 მილიარდი. ეს ერთი არის სემიჩკა. არა, არა, ეს 2 მილიარდი არის თვითონ უშუალოდ პუტინი რა თქმა უნდა არ არის ამაში ჩართული, მაგრამ ის დაახლოებული ხალხი, აი ესეთ ლენინგრადის ჯგუფი, რასაც ქვია მაგის მეგობრები ლენინგრადიდან, მარტო ამ ორგანიზაციას 2 მილიარდია გატარებული. თუ ქერის იმ სქელ საქახალდეში აი ეს 2 მილიარდის დოკუმენტი იდოდა, მეტი არაფერი, ძალიან სუსტი არგუმენტია პუტინის წინააღმდეგ. ჩვენ ვიცით რა მასშტაბებს აქვს ადგილი კორუფციას რუსეთში და რა თანხების მიწვისებასთან გვაქვს საქმე. შეუძლებელია კიდევ უფრო რუსეთში დათვალო ის სიმდრე რაც მოიპოვება. ძალიან ცუდი. თუნდაც აი უკრაინას რა მოიტან. ჩვენ აქ საუბრობდით ზუსტად განსაკუთრებით მახსოვს აი ეს გადაცემა, როცა მე ხაზი გავუსვე რომ თქვა რა კარგია, როდესაც ეს საქართველოს გამოყვეს ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით უკრაინა. აი ხედავთ უკრაინა ზუსტად ამ კორუფციის გამო რამძიმე დღეს დღეში აღმოჩნდა. გუშინ ჩატარდა ეს რეფერენდუმი ხო ჰოლანდიაში, სადაც ჰოლანდიის მოსახლეობა წავიდა წინააღმდეგი ჩააგდეს ეს არ მის ეს აი ეს ოტომი ჩააგდეს
უკრაინის ვიზა ლიბერალიზაციის მიღებაზე. საერთოდ ჩააგდეს უარყოფითი ხმამიცეს ასოცირების ხელშეკრულებაზე უკრაინასთან დაკავშირებით. ეს კიდევ უფრო უარესია ვიდრე ლიბერალიზაცია. ნუ კორუფციაზეა საუბარი. მარტო კორუფცია არის. მოდი ვთქვათ, რომ ჰოლანდიელები ძალიან კარგად ცხოვრობენ, მათი სოციალური დონე ძალიან მაღალი, ახალი პრობლემების აღება არის, ჩვეულებრივი ეგოიზმიც არის. მაგრამ და პრო რუსული ძალების მოქმედებაც არის, იმიტომ რომ ხა მართლაც და ჩვენ ბებზე ვარ გადარჩენილი, იგივე რო გაეკეთებინათ საქართველოს და იგივე რეზულტატი იქნებოდა, მოლდოვასთანაც იგივე რეზულტატი იქნებოდა, ბულგარეთთან და რუმინეთთანაც დაგეწუნეთ რა. რეზულტატს სერიოზული საშუალებას ხედავენ უკრაინის. მე არ მგონია რომ ვითომ ჰოლანდიაში ყველაფერი სუფთად აქვს და ყველაფერი კარგად აქვს გაკეთებული, ის კოლონიური წარსულიც კარგად მახსოვს მისი და ბელგიის და რა ქვეყნები რა მდგომარეობაში მიიყვანეს. ესეც კარგად ვიცით ისტორია. და ის ხარზიერია ლევანდერ კეთილ დღეობაში. ნუ ახლა ამაზე საუბარი არ მინდეს. ჩვენი უბედურება რა არის? კორუფცია საქართველოში, საზღარი კორუფცია, ჯერ იყო რომელსაც განძარცვა მთელი საქართველო, ეგრეთ წოდებული პრივატიზაცია დაარქვეს. ეს იყო ბანდიტიზმი პირდაპირ ქვეყნის. შემდეგ ეს იყო სააკაშვილის პრივატიზაცია, რომელსაც ესე იგი მოახერხა მთელი კორუფციის კონცენტრირება საკუთარ ხელში და შემდეგ დღევანდელი ვითარება, როდესაც ესე იგი მიშვებულია და სამწუხაროდ ყველაფერი რუსული მეთოდებით განხორციელდება. რაც ხდებოდა რუსეთში ელცინის დროს, აი ეს გადმოიტანეს საქართველო. აი სიტუაცია მაგათ უკრაინაში, ეს არის ელცინიზმის გაგრძელება იგივე ახლა. Ну, მე ვერავინ ვერ თქვის, რომ პოროშენკოს რო არ ქონდა ესე იგი მილიარდი არ იცოდა. ყველა ვიცოდით, რომ პოროშენკოს ქონდა მილიარდი და პოროშენკოს წინააღმდეგ ეს კორუფცია, უბრალოდ მან ტრასში არ გადასცა ვიღაცას თავისი ქონება და ეს არის დანაშაული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხალხმა აირჩია და იცოდნენ, რომ ეს არ არის უბედურება, მაგრამ ჩვენ რო საქართველოში ვიცით, რომ მილიარდერები არიან და რო გეუბნებიან და უკრაინასაც ეუბნებიან, რომ ანგელოზი ვარ და კაპიკისთვის ხელი არ დამიკარებია. აი ეს არის მე იმის შედეგები იქნება ისაც საქართველოსში. საქართველოს განვითარებისთვის ჭირდება ორნიშნად ციფრი. ორნიშნად ციფრი რომ გამოვიდეთ, ამოვისუნთქოთ ნორმალურ სახელმწიფო გახ. ორნიშნად ციფრი კი არა 2%-ზე ვარ ჩამოსული საერთო ეროვნული პროდუქტის ზრდით. რაც ინფლაციურ პროცესებს თუ გავითვალისწინებთ, არის მინუსი საერთოდ და უბედურება. ამ შემთხვევაში უკრაინა ჩვენზე ბევრად წინ არის. გამიგეთ, აი ეს მომენტია სინამდვილეში. საქართველოს თავის თავზე აიღო სოფლიოში რაღაც გლობალურ პროცესებში ჩართვა 2008 წელს და ისეთ ომში აღმოჩნდა ჩართულები, რომელმაც ნუ ესე ვერ მოუზო. მე ვერ სათხობთ, ვერ გამოდეკით ფეხზე. მოდი რა თავს ვისვადარებ. რუსეთმა დაკარგა 900 მილიარდი დოლარის ფასიანი ქახალდები, ანუ 1,500 მილიარდად იყო შეფასებული და ჩამოვარდა სადღაც 600 მილიარდ დოლარზე ფასიანი ქახალდები რუსეთის ბაზრებზე. ამ ომის შედეგად, რატომ ამერიკელმა ამბულ ბიზნესი გავიდა რუსეთიდან და რამდენიმე სხვა ქვეყნების 50 მილიარდი დაიწყო და შემდეგ იყო მაშინ. შემდეგ ჩამოიშალა ეს სისტემა, მაგრამ რუსეთს აქ კიდევ ამბობ უზარმაზარი ბაზა. სოფლიო რესურსები, რესურსები მენდელეევის მთელი ტაბულა არის გადმოტანილი და ჩადებული. რაც რუსეთთან შედარება სხვა ქვეყნების არ შეიძლება. რუსეთში არ მოქმედებს არანაირი ეკოლოგიური კანონმდებლობა, რაც კანადაშია, მაგრამ კანადაშიც რომ დაიწყეს ნავთობის ამოღება, გაანადგურა მთელი ეკოლოგია, იმიტომ რომ რუსეთის დონის ხარისხის ნავთობი მაგრამ კანადაში არ მოიპოვება და ეგ არის სილა იმის მაგრამ რომ ნავთობი იყოს. ისეთი მაღალი ხარისხის, როგორც არის ბათუმის და თუნდაც საქართველოსია ნავთობი, ნუ საქართველოს ძალიან მაღალი ხარისხის იყო და აქ მოპოვება შეგვიძლია, მაგრამ მიზან მიმართულად ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ საქართველოს ნავთობის მოპოვება არ ყოფილიყო. ოქროს ხელში ამოჩენილიყო ნავთობის ტრასა. საქართველოს არაფერი არ ჩება, ფაქტობრივად ომის მეტი არაფერი არ მიიღეთ ბაქო ჯეიჰანიდან, მაშინ როდესაც უმინო 3% და დარჩენილიყო წელიწადში 1,400 მილიარდის ტოლი იყო თავის დროზე და დღეს ან ჩამოვარდნო ნახევარი, მაგრამ მაინც ხო 600-700 მილიონი მაინც ფულია. მიჯიბეშია არცეთი ხელისუფლება. ეს არის ყველაზე დახურული მკვდარი თემები საქართველოში, რაც არცეთი ტელევიზიით არ შეიძლება გაშუქდეს. არის შავი რა ქვია იმას, ხრელები. აი ეს შავი ხრელები ქართულ ეკონომიკაში ანგრევს ჩვენ. ეს 90-იანი ჩამოყალიბდა, როდესაც მისე საშუალება თქვათ, რომ აი ეს ოლიგარქებს ხელში ჩაიგდოთ ყველაფერი და მეორე უკვე ამ ოლიგარქების მიერ ამ ნაძარცვლის თანხები რაც არის ამ პულს, მეორე უკვე ეს ხელისუფლება ართმევს და იყენებს ამ თავის აი ამ საარჩევნო თუ წინა საარჩევნო პროცესში რომ ხელისუფლება შეინარჩუნოს.
სხვა შორის, აი გუშინ ძალიან საინტერესო ტელეშოუ იყო, აი 20 წელიანაც ის ელცინო აი 96 წლის არჩევნებში, აპრილის თვეში რა არჩევნებში გაიმარჯვა, 3% ჰქონდა და მიაღწია თქვათ რომ გაემარჯვებინა, ზუსტად ამაზე იყო საუბარი, მაგრამ იქ ერთ-ერთი იმ შტაბის წარმომადგენელი იყო, ეხა დეპუტატი არის გოსდუმაში, რომ იმან თქვა რომ რომცო ვერ გაემარჯვა და ანუ გაემარჯვა თო კომუნისტებსო, ის ძალაუფლებას არ დატოვებდა. მოაწყობდნენ გადატრიალებას, სხვა ტიპის მომხრების, ეს ძალაუფლებას არ დატოვებდა. ამიტომ ზუგანოვის პრეზიდენტი საუბრობენ იმ ზუგანოვის ყოფილი თქვათ ის თანამებრძოლებიც რომ მან ბოლოს მიუშო, იმიტომ რომ მიხვდა რომ მას მაინც არანაირად გაამარჯვებინებდა და მიუშო ის აღარ აქტიურობდა ის. აი ნუ ეს ძალიან ძიმე ისე რასაც ახლა საუბრობდი რომ ძალიან ძიმე 90-იანებში რომ ჩამოყალი და ეს მახინჯი ფორმა ეს მართლობის აი ეს ოლიგარქიული აი მის შედეგებს იმით ახლა კარგი და გადავედით ბოლო თემაზე 2-3 წუთი მჩება ახალი ინფორმაცია შემოვიდა რომ პირადი ცხოვრების ამსახველი ჩანაწერების გამავრცელებლობის საქმეზე 5 პირი არის დაკავებული და ეს პირები არიან თბილისის მთავარი სამართლოს ყოფილი უფროსი რევა შიუკაშვილი ამავე დეპარტამენტის თბილისის მთავარი სამართლოს მესამე სამართლოს ყოფილი უფროსი ზაალიშვილი დეპარტამენტის დირექტორის ყოფილი მოადგილე ლილუაშვილი შინაგანსაც სამთავრო სამართლოს თბილისი ესე იგი მთელი პოლიციის განყოფილება რაც იყო სააკაშვილის დროინდელი ამ ნუ ჩანს ახლა მაშინერებდნენ მაგას და ვინ გადაიღებდა ხო ვისაც ხელეწიფებოდა ხო დავლებული ქონდა და იღებდა ახლა მე ვეთქვი ახლა უკვე ესენი გავრცელების საქმეზე არიან დაკავებული გავრცელების საქმეზე ამ კონ ჩვენ ცოტა გავარკვეველია ესენივე დებდნენ კომპრომატებს მე არგონი ეს არის არგონი ეს იყოს პოლიტიკური ეს არის პირადი ეთოვა გამორჩენის და შანტაჟის გამო რო თქვა ხო მაგრამ აქ ყოველ შემთხვევაში რაც კადრები იყო ფაქტობრივად სააკაშვილის სასარგებლოდ არც ერთი არ იყო ეს კადრები იყო პირიქით პროდასალური ასე თქვა ადამიანების პირადი ცხოვრების გამოსახველი კადრები და ამ ხელისუფლების არც ერთი პირზე არაფერი არ იყო გამოკვეთილი. არა, როგორც არის ყველაზე ერთ გადაღებული მე ვარ. გადაღებული. გადაღებული ყველაზეა და ის როდესაც ჩათვლიდა რომ ჭირდებათ, აი მაშინ გამოიყენებდნენ. აბარისთვის იღებდნენ. მაგრამ ეხლა თუ ხდება ეს მე ვფიქრობ რომ კრიმინალია და რაღაც პოლიტიკური მას ვერ ხედავ. ერთი რო კრიმინალია, მეორეთ ახალგაზრდა უნდა თქვენ უნდა დააკვირდეთ, როგორ ხდებოდა ადამიანების თანამდებობაზე დანიშნა. თუ მას არ ქონდა კომპრომატი და სპეციალური რაღაც გადახრები არ ქონდა, ის ის თანამდებობაზე ვერ მიდიოდა ხელისუფლებაში უმოთეთ. აი ფაქტობრივად ამას ნიშნავს ეს უყველაფერი. რა სიბინძურეში ცხოვრობდით 90-ის რაც შევარნაძებ და ანერგა საქართველოში, რა მიმართულებას დანიშნა. ეხო ეს მანამდე იყო უკვე და ესეთ ხალხის მართვა იყო ძალიან ნამდვილი. ეს არ სააკაშვილი მოვიდა და მანამდე მეთოდს ესე იგი ძალიან წარმატებულად იყო. სააკაშვილი მამას მასობრივი სახემიცა, მასობრივი შეფუთვამიცა და დღევანდელი ხელისუფლებაც ამას წარმატებით იყენებს, უბრალოდ იმ ნაყოფით სარგებლობს, რა ნაყოფითაც, რა ნაყოფით სააკაშვილმა დარგო უფრო მოიყვანა და გაფურჩქნა თავის ბაღში. ანუ ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში თვითონ ფაქტი ყოველად მეუღებელია, მე ვიმედოვნებ რომ ეს შემდგომი მთავრობების და საერთოდ ქვეყნის მომავალი პოლიტიკური პროცესების თანდევი ეფექტი იქნება ის, რომ აღარ იქნება ეს და საერთოდ ადამიანის უფლებები იქნება ზოგადად დაცული და უზრუნველყოფილი და მე ამის მიმართ პოზიტივად განწყობილი ვარ. შანტაჟი და ტერორი არ შეიძლება საზოგადოებაზე შენი ხალხი მართო. მე შენი ხელისუფლება. შანტაჟი და ტერორი სპეცსამსახურების შემადგენელი ნაწილია, მაგრამ ის სპეცსამსახურები ამას იყენებენ თავის ქვეყნის კეთილდღეობაში, როდესაც ასეთ ბორდერებს ქმნიდა სპეციალურად უცხოელებისთვის, ამას აკეთებდა იმისთვის, რომ შემდეგ ინფორმაცია გაეტანა თავის ქვეყნისთვის მოეხმარებინა. ბატონო, ყველაფერი სამწუხარო პირიქით არის. საკუთარი ქვეყნის საწინააღმდეგოდ კეთდება ის, რაც კეთდება და არა იმისთვის, რომ სპეცსამსახურებს ასე ჭირდება, რომ რომელიღაც ესე იგი, ანუ კონდაზორვა ჭირდება, რომელიღაც უცხო ქვეყნის აგენტი გადმოიბიროს ან დაუშვათ რომელიმე ქვეყნისდან რაღაც ინფორმაცია დამატებით. ეს იყო ჩვენ საკუთარი ქვეყნის მოქალაქეების წინააღმდეგ პოლიტიკური მართვის ინტერესებიდან გამომდინარე. ეს არის უბრალოდ მაღაზია საუბარი, მაგრამ მეორე მომენტიც არის კი გასაგები ახლა ერთ თქვათ მაგას იყენებენ უცხოელების ეს შუა საუკუნეებში უფრო ადრეც იყო ყოველთვის. შემდეგ ამან მიიღო უკვე ესეთი აი ჟანდარმები რო და ჟანდარმური მეთოდები შენი ქვეყნის შენი მოქალაქეების შანტაჟის დაშინებისათვის ტერორისათვის და მე ახლა თქვა დემოკრატიულ საზოგადოებაში
ეს არის ძალიან ასე თქვა, კარგი კოზირი რო არჩევნებში რაღაც წარმატებებს მიაქვს, ეს არის ძალიან მაღინჯი ფორმა. თუმცა რა შემელია ქვია დავძინო ის ვისაც თქვა სურვილი აქვს ამ დიდ პოლიტიკაში იყოს და ხალხი მართოს მაბადენო ცოტა თავი უნდა შეიკავოს ისეთი სიტუაციიდან რაც მერე თქვა მის ძინავდე გაიშანდა ის სახით. ორივე მომენტია. გამოყენო და შეხარ თქვა აი კეისრის ამბავი რო არ თქვა შეიძლება. კეისრის მეუღლეს დააბრალეს და მერე ის არ აღმოჩნდა მართალი, მაგრამ კეისარი გაშორდა, იმიტომ რომ კეისრის მეუღლეს ეჭვის კი არ შეიძლება საზოგადოებაში იყოს შექმნილი. აი ეს არის, ამიტომ აქ ცოტა პირაზნეობასაც უნდა მეტი ყურადღება მიაქციონ იმათ ვისაც თქვა ესეთ სურვილია. ორივე მხარე ერთი რომ მოსმენები არ შეიძლება და ამისთვის არის პრეზიდენტი გადადგა და მეორე საზოგადოებას წავიდა და ორი საზოგადოება აინტერესებს ეს ჭორომა. ანუ საზოგადოებას ესეთი გარყვნილია ხო? უნდა იყოს რომ აქსიომატური თემაა ხო? მოსმენები არ შეიძლება და ამისთვის ამერიკა მაგალითია გადადგა პრეზიდენტი როდესაც დაუმტკიცეს მოსმენები, მეორე მხარე როდესაც ამორალურად მოიქცა პრეზიდენტი მისი გადაყენების ერთი სენატორის ხმა აღმოჩნდა მინუსი, თორე პრინციპში კლინტონი გადაყენებული იქნებოდა, იძულებდი განათვითონ გადადგება, უფრო სამარცხვინო ფორმა იქნებოდა მოძებნილი იმპიჩმენტის სახით და ის იქნებოდა გადაყენებული. ამ ორივე ფორმა არის მიუღებელი და ამაზე მთავარი ფორმა ის არის თუ სახელმწიფოს როგორ უნდა საკუთარი ქვეყნის კადრების მართვა. ეს არის უბედურება და კარიერისტული მიზნებით კიდევ ეს ადამიანები რაზე არის თანახმა, ზოგი გონი საკუთარი კადრების გადაღებაზე იყო თანახმა, რომ გადაეღო და ჩაებარებინათ, რომ მე თანამდებობა მიეღოთ და ეს ვაშკაცურად მიცხადებენ, რომ აი მე არაფრის არ მიშინი, კარგად იკავეს ვაშკაცური ფაქტებიც, ვინც მარ კიდე აღვუოთ დასასრულს თავზე, იმიტომ რომ ვინც ცდილობს რომ თქვა იყოს უნდა მეტი ზნეობრიობა გამოიჩინოს. თუ ის რელიგიური კუთხით არის და რაც აცხადებს რომ ესეთი მორწმუნე, მაშინ მით უმეტეს მისთვის მიუღებელია და თუ ეხა ძალიან ლიბერალურ პოზიციაზეა, მაშინ მაპატის სურაში აინტერესებს. სურაში აინტერესებს. ანუ ეს თვითონ საზოგადოება რომ ესეთი ჯორიკანა და ზნეობრიობა ცნობის მოყვარე, ესე რო არ იყოს, ნახა არ აინტერესებს, არც ნახავ რო იყოს. საზოგადოება. ვინა ამიტომ თორ საზოგადოება უნდა იყოს. მაშინ ვერ გააკეთე, არ გააკეთე. ნებისმიერ ადამიანს რიგიც არანაირი პრობლემა არ არის, მისი პირადი ცხოვრება, მისი პირადი ცხოვრება, საჯარო მოხელის პირადი ცხოვრება, მისი პირადი ცხოვრება აღარ არის. ეს არის ამაში უნდა იყოს საზოგადოება პრინციპული და ერთი რამ მინდა თქვა, ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყო ის პროცესი, რასაც ესე იმედი მქონდა რომ დაიწყებოდა, ფაქტობრივად საკუთარი რელიგიური გზნობების შეურაცხყოფის გამო ესე იგი დაიწყეს ადამიანებმა საკუთარი თავის დაცვა და ეს კარგი პროცესია, იმედია გაგრძელდება და აქ ზოგიერთებს ესე იგი ფაქტობრივად იმ კანონით ხო რაც მიიღო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ტერორისტებს ხელში მიცეს ბომბი, აჰა აგვაფეთქე, აჰა აფეთქე ევროპა და მე ხო ჯერ ვერ ამბობენ ამას, ვერ ბედავენ, მაინც ამერიკის შეერთებული შტატებია, მაინც ეს არის ქვეყანა პოლიტკორექტულობის, ჯერ ეშინიათ ამ თემაზე საუბარი ევროპაში წეშინა, მაგრამ ასე თუ ისე მივლენ იქამდე რომ შისაც დაძლევენ, ხო შისაც დაძლევენ, იმიტომ რომ აი ხო ფაქტია რომ ეს სახეზეა რომ დახშირებული ტერორისტული აქტები იმის შემდეგ რაც ეს პროცესები ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში თან ეჭვიან დააკავენ და მერე გაუშვებენ. ხო, თან გაუშვებენ. იმიტომ ადვოკატმა თურმე ალიბი ქონიაო. კი ბატონო, გვერდი ჩაიარა შემთხვევით სტრემზე სულ არის გადაცა და საფირებს, რა თქმა უნდა. კარგით, აბა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პროკურატურა უფრო საინტერესო ინფორმაციას მოგვატყვის მომავალში, სამშაბათს გვექნება საშინაო პოლიტიკაზე საუბარი, ამაზე უფრო სიგმისეულად ვისაუბრებთ. მომავალში შევხვედრავდე, მადლობთ ყურადღებისათვის, მადლობა ჩემს სტუმრებს და მადლობა.